ვიწყებთ ხორცის გატარებას ხელის მანქანით. მანქანას უკეთებთ დიდნახვრეტიან ბადეს, რადგან ძალიან დაქუცმაცებული ხორცს გემო აღარა აქვს და ეს მსხვილად გატარებული ხორცი უფრო გემრიელია. ადრე ამას ფიცარზე ხანჯრით დაკეფით, ვაკეთებით, ან ნაჯახით შეიძლება დაგვეკიფა. ის უფრო მსხვილად იყო და არ იჩეჩქებოდა ხორცი, იჭრებოდა პირდაპირ. ეხლა ტექნიკამ ეს მოიტანა და ვაკეთებთ მანქანით. ამის შემდეგ ჩვენ ვამატებთ წვანვილებს, ხახვს, ბლომად, ქინს, პეტრუშკას, ნიახურს და შავ პილპილს, კონდარს. მერე აურევთ ამას, წყალში გავთქვეფავთ და მოვამზადებთ ხინკალში ჩასადებად. ამის შემდეგ იზილება ცომი. ცომს ვათხელებთ თხელ ფენად და ვჭრით სპეციალური მოსაჭრელით რგულად და ვათხელებთ მერე ამას რგვალებს ქერქებად. ქერქების გათხელების შემდეგ ვიწყებთ შეხვევას. შეხვევა შეიძლება იყოს ჩქარი შეხვევა, შეიძლება იყოს ნელი შეხვევა. ნორმალურ ხინკალს აქვს დაახლოებით 18 ნაოჭი და თუ ძალიან შეჯიბრზე წავა 25 ნაოჭიც შეიძლება გავუკეთო, ხოლო იმაზე მეტი აღარ შეიძლება, რომ უკვე აღარ დაემჩნევა, წვრილი იქნება ეს ნაოჭები. შეხვეულ ხინკალს ვაწყობთ სპეციალურ ხონჩებზე. ადუღებულ წყალში ვყრით ხინკალს და ურევთ ხშირად, რომ არ მიიკრას ძირზე. რვა დუღდება, 5-10 წუთი სჭირდება მოხარშვამდე. მოიხარშება და მივირთმევთ. ხინკალი მიყვარს, კი, ძალიან კარგი კერძია, ნამდვილი ქართული, კაცური. ხინკალი ასოცირდება პირველ რიგში ქართველობასთან და ადამიანობასთან რა. ერთადერთი კერძია, მე მგონი, რომელიც აკეთილშობილებს, ასე ვთქვათ, ადამიანს. ძალიან მიყვარს ბავშვობიდან, თან ტრადიციულად ოჯახში ვაკეთებდით, სულ პაპა ჩემმა დაამკვიდრა ტრადიცია და აი ძმაკაცებთან ერთად სულავდივარ სახინკლეში. ხინკალი საუკეთესო საშუალება ახმელიაზე გამოსასვლელად, აგრეთვე კაი ხინკალს რაჯობია. ჩვენთვის ხინკალი არის ქართული ტრადიციული უგემრიელის კერძი, რომელიც თიდან მოდის და უფრო განსაკუთრებით თეოლური ხინკალი მიყვარს და საქართველოში ხშირად ქართული სუფრის, ანუ კერძებს მეფესაც კი ეძახიან. ნუ ქართველისთვის ახსნა საჭირო არ არის, მე მგონი, ხინკალი რა არის და მით უმეტეს კარგი გაკეთებულია. თანაც არის ბევრნაირი ხინკალი, არის თბილისური, არის თიულური, არის კიდე რაღაცნაირი. გარდა ამისა აკეთებენ კარტოფილის ხინკალსაც. ჩემთვის ხინკალი არის, როდესაც მომშივდება და განწყობაზე ვიქნები ხინკლის საჭმელს, ჭამის, სასიამოვნო კერძი, სასიამოვნო კერძი.